გამარჯობა მეგობრებო და დღეს ისევ ჩვენი საყვარელი, ჩვენი ძალიან მონატრებული ტუჩები და ტუჩები და ტუჩები, როგორ მოგვენატრეთ ტუჩები და მესამე ნაწილი, მოკლედ მეგობრებო, მესამე ნაწილი, რადგან პირველში 500, მეორეში 700 და ეხლა მესამეს 1000 ლაიქი უნდა აუცილებლად და თუ 1000 ლაიქი იქნება, მერე კიდევ ნახოთ და შემდეგზე კიდე გადავიღებ აუცილებლად. აბა, ველოდები 1000 ლაიქს აუცილებლად კომენტარებს გამიზიარეთ და წავიდა. რატომღაც ეგრე უარესზე უარესი შემხვდა, მე რა ვიცი, მე-9 იყოს, იმედია უფრო ცუდიც იქნება, ალბათ, რა ვიცი, სავარაუდოდ. ცოტა ფერი გაკლია. ჩემი აზრით, კაი მესამეზე იყოს. ვიცი რომ ცუდებიც ძალიან ბევრია. აუ, კარგია, მეორეზე იყოს. მაინტერესებს რა იქნება პირველზე. არ ვიცი. მართლა არ ვიცი. მეხუთეზე. ვაიმე, ვაიმე, რა მხელებია. ვაიმე, ვაიმე, ვიღაცას ალბათ აქვს ესეთი, ვიღაცას კიდე როგორც მე, თითქმის ტუჩები არ აქვს. აი ეს არის მე მგონი ჩემი ტუჩების მსგავსი მეოთხეზე. ნუ სხვა ადგილი არ მაქვს, ეხლა რა ვქნა მე ექვსეზე. ესეც არ არის ცუდი სხვათა შორის, მაგრამ ისევ და ისევ სხვა ადგილი არა მაქვს მეათეზე, მეათეზე. რატო არ დავაყენე მეცხრე მეათეზე? არ გამიმართლა რა ვქნა, მაგრამ არა უშავს, კაი იყო, ტუჩები ძალიან მიყვარს, სხვათა შორის ბევრი სხვანაირებიც არსებობს, მაგრამ ამ ჯერზე არ შემხვდა, არა უშავს. აბა მეოთხე ნაწილი ვის უნდა, იმან დაალაიქოთ აუცილებლად და 1000 ლაიქს ველოდები. აბა ვნახოთ რამდენს დაიმსახურებს ეს ფილტრი. პაკა!